გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს, ჟურნალისტი ზაზა ჭითანავა გახლავართ. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემაა დემოგრაფია კონსტიტუციაში, ინტერაქტივის კითხვა კი ასეთია, როგორ ფიქრობთ, უნდა აისახოს თუ არა დემოგრაფიული პოლიტიკა კონსტიტუციაში. 292-11-88 292-11-89 ამ ნომრებზე ველოდებით ზემო აღნიშნულ კითხვაზე თქვენ პასუხებს. შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ გამოაგზავნოთ მოკლე ტექსტური შეტყობინება ნომერზე 91778 აგზავნოთ ღირებულება თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფასს შეესაბამება. ამასთანავე შეგახსენებთ იმ შესაძლებლობასაც, რომელიც გადაცემის მეორე ნაწილში გულისხმობს თავარ თემაზე საუბრის გარდა პირდაპირ ეთერში ისაუბროთ იმ სოციალური ტიპის პრობლემაზე, რომელიც თქვენ გაწუხებთ, ჩვენ კი ვეცდებით დაგაკავშიროთ იმ ორგანიზაციებს, რომლებსაც ძალუძს თქვენი სოციალური ტიპის პრობლემის გადაჭრა და გაგიწევთ, ასე ვთქვათ, მედიატორობა. დემოგრაფია კონსტიტუციაში ეს თემა დღეს განხილვის საგანია. დიმიტრი ხუნდაძე, რომელიც ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის კომიტეტის პირველი მოადგილეა, გამოდის ინიციატივით, რომ დემოგრაფიული პოლიტიკა აისახოს კონსტიტუციაში. ამ თემაზე უფრო ცლად სასაუბროთ, ჩვენ მასთან დიალოგს შემოგთავაზებთ. აღმშვიდობისა ბატონო დიმიტრი. მოგესალმებით თქვენს და ჩვენს რადიოს მსმენელებს. დიდი მადლობა ბატონო დიმიტრი, რომ მოახერხეთ და გვერდთხოვით პირდაპირ ეთერში. ბატონო დიმიტრი, თუ შეგიძლიათ განმარტოთ თქვენი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს, ასე ვთქვათ, დემოგრაფიული მდგომარეობის კონსტიტუციაში განსაზღვრებას თუ ასახვას, რომ კონსტიტუციამ შეუწყოს ხელი ამ დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებას ქვეყანაში. მე ვფიქრობ, დემოგრაფიული მდგომარეობა ერთმანეთის შემდეგ ნორმალური პრობლემა საქართველოსთვის განსაკუთრებით როცა ქვეყანა ამ ეტაპისათვის შევიდა გარდაუვალი დემოგრაფიული კრიზისის ხაზში, რა თქმა უნდა ამ პროცესს აქვს 90-იანი წლების შემდეგ დავდაცებულა გუში და გაფრთხილდება სამხალხო პროცესი. კონსტიტუციაში უნდა იყოს ჩასწრული ამ მნიშვნელობის საკითხი ბესოს მაღალი პოლიტიკური რანგში, სახელმწიფო პოლიტიკის რანგში აყოლდეს, რომ კონსტიტუციაში მას უნდა ქონდეს ადგილი. დღეს საინტერესო პროცესი მიმდინარეობს საქართველოს პარლამენტში, კონსტიტუციის ახალი პროექტი იხილება, ხდება დათვალისწინება ძალიან ბევრი ფუნდამენტური მიმართულებებისა, კიდევ მნიშვნელოვანი საკონსტიტუციო ნორმა პრინციპები და წარმოდგენილია ძირითადი დებულებები. და ამ მრავალ მიმართულებას შორის თითქოს ვარიანტში მოჩენილი იყო დემოგრაფია საერთოდ არ იყო ახსენები და ეს საკითხი რომ წაწერილი იყო ის ერთ-ერთ მუხში და მოთხოვე მას ქონდა ესეთი მნიშვნელოვანი ადგილი, რამაც დემოგრაფია არ არის მხოლოდ თქვათ შობადობისა და სიკვდილობის მაჩვენებლის გადაწყვეტა, ის ძალიან ბევრ მიმართულებას მოიცავს, როგორც ჯანდაცვის და სოციალური მიმართულებები, მაგალითად რეპროდუქციულ ჯანმრთელობას, შობადობის სამახალზე პროგრამებს, თვითონ შობადობის სტაბილიზაციას, თვითონ ბოლო პერიოდში შობადება არის კლებადი, დეასა ბავშვთა ჯანმრთელობის დაცვის მიმართულებით მნიშვნელოვანი მიმართულებებია გასააქტიურებელი, ასევე მნიშვნელოვანი დაბალანსებული რეგიონალური პოლიტიკის მართვა, ეს დემოგრაფიული პოლიტიკის ერთ-ერთი შემადგენელია. მაგალითად ის რომ ბოლოს ჩვენ მივიღეთ ის რომ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი თბილისში გადმომისამართად, თბილისიდანაც ჩამოყალიბდა და სასაზღვრო ზოლი რეგიონები დაცლილია. მიგრაციული პროცესები არის არასახალბილოდ განვითარებადი, ეს ბოლო წლებში შიდა მიგრაცია არის მძლავრი და გარე მიგრაცია კიდევ უფრო მეტი თვირთია, ასე ვთქვათ, როცა მილიონზე მეტი ადამიანი არის ქვეყნიდან გასული. მნიშვნელოვანი ასევე ერის აქტიური დაბერების პროცესი, ანუ ხანდაზმულთა რაოდენობა მნიშვნელოვნად ჭარბობს ბავშვთა რაოდენობას. ამიტომ მე ვფიქრობ, ეს მიმართულებები არის დასარეგულირებელი და სწორედ ამიტომ მე გავაკეთე შეთავაზება, რომ კონსტიტუციაში ასახული იყო ჩანაწერი, რომ სახელმწიფო ზრუნავს ქვეყნის დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებაზე. გამოხმაურება იყო ავტორისგან, ანუ პარლამენტის თავმჯდომარე ბატონ ირაკლი მყისიერად გამოიხმარა ამ ჩემ ინიციატივას, დამთანხმდა, რომ ამ ჩანაწერი გაგვეჩინა და გაგვეკეთებინა და დღეს მეორე მოსმენას მოგროვდებით დაახლოებით 1 საათში ალბათ უკვე დაბრუნდებით ასკაცოვანთა დარბაზში და იქ უკვე ამ საათს განვიხილავთ და საბოლოო ფორმულირება დღეს ჩამოყალიბდება თუ როგორი იქნება
ჩანაწერი ამ საკითხთან დაკავშირებით. ბატონ დიმიტრი, სანამ ამ თემასაც ვთქვათ კიდევ უფრო დეტალურად განვიხილავთ, თქვენ გექნებათ შესაბამისი ინფორმაცია. მე მახსოვს, რომ დაახლოებით 2010 წლის მონაცემებით, გაეროს მონაცემებით, საქართველოს დემოგრაფიული თვალსაზრისით სოფლის ყველაზე უპერსპექტივებების სიაში იყო და ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო გაეროს ამ კვლევებით 2050 წლისთვის დემოგრაფიული კატასტროფა იწინასწარმეტყველეს მათ ჩვენთვის. ამ ხრივ რა მდგომარეობა თქვენ ხო არა გაქვთ გექნებათ რაიმე უფრო განსხვავებული და განახლებული ინფორმაციები სტატისტიკური მონაცემები? კი, 2010 წელს ასეთი ინფორმაცია იყო, ყველაზე უარესი მდგომარეობა არ ქონდა, მაგრამ ერთ-ერთი არასახარბიელოდ პერსპექტივაში განვითარებად იყო ეს პრობლემა. ანუ გაერო წინასწარმეტყველებდა პროგნოზით, რა თქმა უნდა, რომ 2050 წლისათვის საქართველოს მოსახლეობა 1,70,000 მოქალაქით შემცირდება. ამ პერიოდისათვის მნიშვნელოვანი იყო 2012 წელს ერთ-ერთი ყველაზე დაბალი იყო დაფიქსირებული ბოლო რამოდენიმე წელში შობადობა, მაღალი იყო სიკვდილიანობა, აბორტების რიცხვი იყო განსაკუთრებულად მზარდი. თუმცა ჩვენ 2013 წლიდან დავიწყეთ დემოგრაფიული პოლიტიკის განხორციელება, ბევრი საკანონმდებლო ინიციატივა მე შეგახსენებთ მშობიარობის დაფინანსების პროგრამა, დეკრეტული შებულებები, ორსულთა უზრუნველყოფა მედიკამენტების, საბავშვო ბაღების ხელმისაწვდომობა და საფასურის გადახდისა გამშობლების გათავისუფლება, ყოველი მესამე და შემდგომი ბავშვის დაფინანსების პროგრამა, მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონი, აბორტების შესახებ კანონი. აი ამ ყველაფერმა განაპირობა ეს დინამიკა ამ ბოლო წლებში ამ კუთხით დადებითი იყო, ანუ აბორტების რიცხვი მნიშვნელოვნად შემცირდა. თუმცა რა თქმა უნდა ეს საუკეთესო მაჩვენებლებისგან შორს არის. სიკვდილის მაჩვენებელი არის ბავშვთა ასაკში 0-დან 5 წლამდე შემცირებული, თუმცა საერთო ევროპულ მაჩვენებელს მაინც ჩამორჩებით. სპეციალისტები აღნიშნავდნენ, რომ სასაზღვრო დაცვილია, რა თქმა უნდა, ასე მოკლე ხანში ამის პროცესი რიგება რთულია. მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონმა უკვე ბიზგინიცა ის, რომ შეინიშნება დადებითი დინამიკა, რომ ანუ მთისკენ თანდათან პულსაცია გამოჩნდა, რომ მოსახლეობას ინტერესი უშდება, რომ იცხოვოს. იქ ბევრი მეწარმეებისათვის მაგალითად სამახალისებელია კალიფორნიის მიხედვით, რომ თუ იქ მაღალმთიანი სტატუსი თუ ექნება იმ რეგიონს ან სოფელს და იქ მეწარმე გააკეთებს საწარმოს, ის 10 წლით თავისუფლდება მოგებისა და ქონების გადასახადებისგან. ანუ დინამიკა დადებითია, მაგრამ წერა მე ვახსენე ჩვენ შევედით ახლა გარდაუვალი დემოგრაფიული კრიზისის ფაზაში და რატომ? იმიტომ რომ 80-იანი წლების შემდეგ გოგონათა რაოდენობა იმას შედარებით არის განახევრებული. ანუ იცით რომ სელექტიური აბორტების წყალობით ჩვენ რომ თოფი გაგვესროლა ბიჭებს ასე ვთქვათ ზეიმობდით, ხოლო სერვერის დაფიქსირების შემთხვევაში აბორტი კეთდებოდა და ამიტომ ეს დისბალანსი გამოიწვია. ეს სელექტიური აბორტები აღგზეთ ეს დინამიკა დადებითი გახდა. მაგრამ ნახევარმას რაოდენობაში დაბადებული გოგონები ამ 80 წლების შემდეგ შევიდნენ უკვე ეხების ასაკში და ნახევარ რაოდენობაში დაბადებული გოგონები შობენ განახევრებულ რაოდენობა ბავშვებს. აიმიტომ თქვათ განახევრებულია და შემცირებულია საბადობა და ასევე ევროპის სოფლიომის შემდეგ იყო მაღალი შობადობა და მაშინდელი დაბადებულები ახლა შედიან ხანდაზმულობის ასაკში. თქვენ მიერ ჩამოთვლილ ბერკეტებისად ხანდაზმულთა რაოდენობა მნიშვნელოვნად გაზრდილი. აი ამან განაპირობა დემოგრაფიული კრიზისი გარდაუვალი, რომელიც რამოდენიმე წელი გაგრძელდება და აი ამას ჭირდება სწორი პოლიტიკა. სწორი და მოვითხოვე რომ ეს ყოფილიყო მაღალ პოლიტიკურ რანგში აყვავილი და ერთ-ერთ მნიშვნელოვან სახელმწიფო დოკუმენტში ასახული კონსტიტუციაში. ბატონ დიმიტრი, თქვენ მიერ ჩამოთვლილი მექანიზმებთან ერთად, რომლებითაც სახელმწიფო ცდილობს აი მშობადობის პრობლემის მოგვარებას, იგივე პატრიარქის ინიციატივა, რომელიც დაახლოებით 10 წლის წინ დაიწყო თუ არც ზუსტად არ აღიარა მახსოვს, დაეხმარა აი ეს ყველაფერი, აი ამ ყველაფერმა კომპლექსში რა მოგცა დღეისთვის? აი შობადობა მაგალითად 2012 წელთან შედარებით 14-15 წლებში გაზრდილი იყო და ეს განაპირობა ორმა გარემოებამ. 14 წლის ბოლოს ჩვენ გაერომ გვაღია როგორც ერთ-ერთი მაღალი შობადობის ქვეყანა, მაგრამ ეს ხო დროებითი რომ წევა მიზეზები ახსენე რატო გადავედით ახლა ისევ დაბალი შობადობის რეჟიმში ამას აწესი აქვს რამოდენიმე ათეული წლის წინ. ანუ ორმა გარემოებამ ერთი პატრიარქის ინიციატივა ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ამას მნიშვნელოვნად დაეხმარა ის რომ ყოველი მესამე და შემდგომ ბავშვზე იმ რეგიონებში
სიკვდილობა ჭარბშობადობას არის ფულადი წამახალისებელი ასე ვთქვათ ბენეფიტები. თაში არის 200 ლარის ოდენობით ღებულობს ბავშვი, ხოლო ბარში 150 ლარის ოდენობით. ეს არის რაჭა-ლეჩხუმი, ქვემოსვანეთი, სამეგრელო ზემოსვანეთი, იმერეთი, კახეთი, გური, მცხეთა-მთიანეთი. აქ ბავშვები ღებულობენ ყოველთვიურ დახმარებას, სანამ 2 წლის არ გასწრება. ეს ფულადი ბენეფიტი, რა თქმა უნდა, წაეხმარა ოჯახებს და ამან განაპირობა შობადობის ზრდა. მაგრამ ეს კარგია, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ამიტომ შეიძლება კომპლექსური, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ინიციატივები, კანონპროექტები, ასე ვთქვათ, ეს უნდა იყოს სისტემურად მართული და მაშინ შეიძლება შედეგზე გავიდეთ და ავიცილოთ ის თქვენს მიერ ნახსენები არასახარბიელო მოგაწოდა რომ 2050 წლისათვის მოსახლეობას ემუქრება დაახლოებით 1,170,000 მოქალაქე შემცირება. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამას ავიცილებ და თავის სწორი ხედვა გქონდა. სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზის გამო კონტაქტი შეწყდა, დიალოგს ვეღარ გავაგრძელებთ ბატონ დიმიტრისთან. პრინციპში ხელახლა ბატონ დიმიტრისთან დარეკვასაც აზრი არ აქვს, იმიტომ რომ დაახლოებით 30 წამში ჩვენ სარეკლამო პაუზაზე უნდა გავიდეთ, მაგრამ მისგან გავიგეთ თავარი რამ, რომ კონსტიტუციაში დემოგრაფიული პოლიტიკის ასახვას ბატონი დიმიტრი ითხოვს იმისთვის, რომ ამან მისცეს, ასე ვთქვათ, იმ საკანონმდებლო ინიციატივებსა და სამთავრობო დონეზე ქმედებებს საფუძველი, კომპლექსური საფუძველი, რომელიც ქვეყანაში შობადობისა თუ დემოგრაფიული მდგომარეობის გამოსწორებას შეუწყობს ხელს. მადლობას მოვახსენებთ მას, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენ ბატონი დიმიტრი ხუნდაძე, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის კომიტეტის პირველი მოადგილე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ჩვენ დღეს გადაცემაში საუბრობთ დემოგრაფია კონსტიტუციაში, ესეთი თემა გვაქვს, ინტერაქტივის კითხვა კი არის ასეთი, როგორ ფიქრობთ, უნდა აისახოს თუ არა დემოგრაფიული პოლიტიკა კონსტიტუციაში 292-1188 292-1199 ამ ნომრებზე ველოდებით თქვენ ზარებს, რამდენიმე წუთში დაბრუნდებით ლავ პირდაპირ ეთერში. ვუსმენთ ერთმანეთს. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. ზაზა ჭითანავასთან ერთად. ვუსმენთ ერთმანეთს. განვაგრძოთ პირდაპირ ეთერში დიალოგს, დღევანდელი გადაცემის თემა დემოგრაფია კონსტიტუციაში, ინტერაქტივის კითხვა კი ასეთია, როგორ ფიქრობთ, უნდა აისახოს თუ არა დემოგრაფიული პოლიტიკა კონსტიტუციაში. მოგესალმებით ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის კომიტეტის პირველი მოადგილე ბატონი დიმიტრი ხუნდაძე გამოვიდა ინიციატივით კონსტიტუციაში დემოგრაფიული პოლიტიკის ასახვის მხრივ და სწორედ მასთან ერთად ვეცადეთ მისი ინიციატივის განმარტებას გადაცემის პირველ ნაწილში. ახლა კი კონტიტუციონალისტ ბატონ ვახო ჟვანიას გავესაუბრებით და მის პოზიციას მოვისმენთ. საღამოშვიდობისა ბატონ ვახო. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. დიდი მადლობა რომ გვერდებით პირდაპირ ეთერში. ბატონ ვახო, მოკლედ დემოგრაფიული მდგომარეობის მხრივ რომ სახარბიელო სიტუაცია არ არის ქვეყანაში, ფაქტია. და ამ მხრივ რაღაცა მექანიზმები კიდევ უფრო უნდა ამოქმედდეს, რომ ეს მდგომარეობა გამოსწორდეს თუ გაუმჯობესდეს სხვადასხვა მონაცემების საფუძველზე ასეთი მდგომარეობა. თქვენ როგორ აფასებთ ბატონ დიმიტრის ინიციატივას, რომ კონსტიტუციის დონეზე იყოს, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფილი, რომ სახელმწიფო ამ მიმართულებით კომპლექსურად იმუშავებს? გასაგებია, პირველ რიგში, რაზეც ყურადღება უნდა გავამახვილოთ, არის ის, რომ დემოგრაფიულ საკითხებთან დაკავშირებით ალბათ სრულყოლანი ერთად შევთანხმდებით იმაზე, რომ პრობლემები რა თქმა უნდა არის და მუშაობაც საჭიროა, მაგრამ რაც შეეხება კონსტიტუციაში ამ საკითხის ასახვას, სიმართლე გითხრათ, მე რაღაც ცოტა რთულად წარმომიდგენია კონსტიტუციაში ასახვით ეს საკითხი გადაწყვეს, ან რაღაც უფრო მეტი დაცულობა მიენიჭოს ამ საკითხს, იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფოს უპირველესი ინტერესი უნდა იყოს აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით მუშაობა და მსჯელობა და ლოგიკურია, რომ მხოლოდ და მხოლოდ ტექსტში ამ საკითხის განსაზღვრა კონსტიტუციის არანაირ დიდ შედეგს არ მოგცემს, ესეც ფაქტია, ხო? გარდა ამისა, ვთქვათ, რაღაც კონსტიტუციას აქვს თავის დამახასიათებელი თავისებურებები, რომელსაც ითვალისწინებს თითოეული სახელმწიფო. და ეს გარემოება არის იმაში, რომ ზოგადად არ არის საჭირო კონსტიტუციის გადატვირთვა იმ საკითხებით, რომელიც მარტივად შეიძლება დარეგულდეს მიმდინარე კანონმდებლობითაც. ამიტომ ჩემი აზრით მე მაგალითად ვთვლი, რომ ეს იმდენად
მნიშვნელოვანი საკითხია, რომ კანონმდებლობით დარეგულირება თუნდაც იმ ძირითადი პრინციპების, რომელზეც საუბრობს პარლამენტი, ალბათ საკმარისი იქნება და ყველაზე ლოგიკური და ბუნებრივი გამოსავალი აქედან არის ის, რომ სახელმწიფომ რაღაც შეიმუშაოს სტრატეგია, მოკლევადიანი გეგმა, გრძელვადიანი გეგმა და ამის მიხედვით იმუშაოს. თორემ რეალურად კი ვთქვათ არ არის პრობლემა, ჩაიწეროს კონსტიტუციაში, ეს უბრალოდ მოგცემს იმას, რომ ანთან ცოტა თულად წარმომიდგენია, როგორ შეიძლება რაღაცა კონსტიტუციურად ისეთი ვალდებულება აიღოს სახელმწიფომ, რომლის მიხედვითაც მერე ვთქვათ შექმნას რაღაცა სტრატეგიული გეგმა. როცა ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ზოგადად საერთოდ რომ არ იყოს კანონმდებლობით დარეგულირებული სახელმწიფო მაინც უნდა მუშაობდეს ამ მიმართულებით განსაკუთრებით ისეთ სიტუაციაში, როგორიც ჩვენ ვართ. როგორც მივხვდი ბატონი დიმიტრი, სწორედ ამიტომ ცდილობს იგივე კონსტიტუციის უმაღლესი საკანონმდებლო, ასე ვთქვათ, აქტის მხრიდან იყოს კიდე დამატებითი მოწოდება და დამატებითი. მე მარტივად მინდა აგიხსნათ, განსხვავება, ვთქვათ, კანონში ჩავწერთ ამ რეგულაციას თუ კონსტიტუციაში არის ის, რომ კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანა უფრო რთულია, ვიდრე კანონში, ხო? ეხლა მე ვერ წარმომიდგენია, ვთქვათ, იმიტომ იყოს სავალდებულო კონსტიტუციაში ჩაწერა, რომ ვთქვათ, საქართველოში არსებობდნენ ძალები, რომლებიც ამის წინააღმდეგ გაილაშქრებენ. ეს ცოტა თულად წარმომიდგენია და ვთქვათ, პარლამენტში კანონს უფრო მარტივად შეცვლიან და ამ საკითხს საერთოდ რეგულაციის გარეშე დატოვებენ. ამიტომ ეს ისეთი საკითხია, რომელსაც ვთქვათ, ესეთი მაღალი დაცულობის სტანდარტი არ ჭირდება. და აქედან გამომდინარე არც იქნება კარგი, რომ ვთქვათ, გადავტვირთოთ ასეთი საკითხებით კონსტიტუცია. ამიტომ დავარეგულიროთ კანონმდებლობით ეს საკითხი, განსაზღვროთ თუ კანონში ჩავწეროთ ის ჩანაწერი, რომელიც ვთქვათ, სწორად მიაჩნია საქართველოს პარლამენტს და აქედან გამომდინარე მე ვთქვათ, თუ ამ კანონის ჩანაწერით რაღაც ვალდებულება დაეკისრება სახელმწიფოს, რა თქმა უნდა განახორციელებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ისეთი საკითხია, რომ ნაცვლად იმისა, რომ ვთქვათ, კონსტიტუციაში კონსტიტუციური მუხლის შინაარზე ვფიქრობდეთ, ალბათ ჯობია, რომ უფრო სტრატეგიაზე ვიმუშაოთ, რაღაც გრძელვადიანი, მოკლევადიანი პერსპექტივები და გეგმები განსაზღვროთ და ამის მიხედვით ვიმუშაოთ, იმიტომ რომ მართლა რეალურად სავალალო სიტუაციაში ვართ, როგორც მე ვთქვათ, ექსპერტები და მსმენია და ვთქვათ, სახელმწიფოც უკვე აცხადებს ამ საკითხთან დაკავშირებით და ფიქრობს, რომ რაღაც რეალური ნაბიჯები არის გადასარგმელი. ბატონო ვახო, თქვენ კონსტიტუციონალისტი ბრძანდებით და ამ მხრივ თქვენი პოზიცია გასაგებია, მაგრამ ასე ვთქვათ, რადგან ამოვწურეთ ეს თემა, ვისარგებლებ შემთხვევით და კითხავთ, თქვენ რას ისურვებდით ან როგორი ტიპის რეკომენდაციას მისცემდით მთავრობას, რომ ამ პრობლემების გადასაჭრელად, რასაც დემოგრაფიული საკითხის მოგვარება ქვია ქვეყნისთვის? მე მაგალითად პირველ რიგში ალბათ მომამზადებდი საკანონმდებლო ინიციატივას, რომელშიც განსაზღვრავდი ძირითად პრიორიტეტებს, ვთქვათ, დავადგენდი ასევე რომ თუნდაც პარლამენტის მხრიდან იმას, რომ რაღაც სასწრაფო წესით აღმასრულებელ ხელისუფლებამ წარმოადგინოს გეგმა, რომლის მიხედვითაც ვთქვათ, შეიძლება ამ საკითხებზე მუშაობა. ეს არ არის საკითხი, რომელიც ვთქვათ, მარტო ჩვენი ქვეყნის პრობლემაა, დარწმუნებული ვარ და ზუსტად ვიცი, რომ ბევრ სახელმწიფოს ჰქონდა აღნიშნული პრობლემა და ებრძოლა ამ პრობლემას, აქედან გამომდინარე შეგვიძლია მარტივად ავიღოთ უცხოური გამოცდილება, ჩვენს რეალობას მოვარგოთ და აქედან გამომდინარე შევქნათ როგორც მოკლევადიანი, ისე გრძელვადიანი გეგმა ამ პრობლემის მოსაგვარებლად და აქტიური მუშაობა განვახორციელოთ ამ გეგმის მიხედვით, თქვათ, იქ რაღაც ახალისება, რაღაც თქვათ, აკრძალვები, რომელიც შეიძლება ხელს უწყობდეს ამ პრობლემის მოგვარებას და აქედან გამომდინარე არ დაგვჭირდება ჩემი აზრით რაღაც ახლის მოფიქრება და მოგონება, იმიტომ რომ თქვათ ამის გამოცდილება სხვა სახელმწიფოებსაც აქვთ და შეგვიძლია ეს ამ გამოცდილებით ვისარგებლოთ, შევარჩიოთ ოპტიმალური ვარიანტი, რა თქმა უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი ქვეყნისთვის დამახასიათებელი თავისებურებები და აქედან გამომდინარე მე მგონი უფრო მარტივი იქნება ამ საკითხის მოგვარება, ვიდრე ის რომ თქვათ, ეხლა ჩვენ კონსტიტუციაში ჩავწეროთ ეს მუხლი, რომელიც დარწმუნებული ვარ ალბათ უნდა შემოიფარგლოს ზოგადი დათქმით, რომ სახელმწიფო ზრუნავს და ვალდებულია მიიღოს ყველა ზომა იმისთვის, რომ ეს საკითხი მოგვარდეს. მეტი ახლა კონსტიტუციაში ჩვენი დეტალურად რა უნდა გააკეთოს ამ საკითხთან დაკავშირებით ვერ ჩავწერთ, იმიტომ რომ ეს არ არის კონსტიტუციის, თქვათ, დამახასიათებელი ნიშან-თვისება, რომ ესე ყველაფერი დეტალურად განისაზღვროს, მით უმეტეს ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. აქედან მე ეს თქვათ, დროს აიღებს მინიმუმ 1-3-4 თვე ჭირდება ამის მიღებას, მე ამის შემდეგ უკვე
უკვე უნდა დაიწყოს ხელისუფლება მუშაობა, ანუ ეს არის ზედმეტი პროცედურები, რომელიც ისეთი საკითხია, რომელსაც საერთოდ არ ჭირდება ეს პროცედურები ჩემი აზრით. უმჯობესია, რომ ლოგიკურად, რეალურად შევხედოთ ამ საკითხს და სასწრაფოდ გადავდგათ რაღაც ნაბიჯები. ჩემი მოსაზრება ასეთია ყოველ შემთხვევაში. გასაგებია. დიდ მადლობას მოგახსენებთ ასეთი ამოწურავი მოსაზრების გამხილისთვის მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. ვახო ჟვანია, კონსტიტუციონალისტი, გვერდობა და პირდაპირ ეთერში ჩვენ საუბრობდით თემაზე დემოგრაფია კონსტიტუციაში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ პარლამენტის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის კომიტეტის პირველი მოადგილე ბატონი დიმიტრი ხუნდაძე გამოვიდა დღეს ინიციატივით, რომ კონსტიტუციაში დემოგრაფიული პოლიტიკა აისახოს, ასე ვთქვათ, რათა საკანონმდებლო დონეზე უკვე მოგვიანებით მიეცეს მსვლელობა მთავრობის მხრიდან კომპლექსურ ქმედებებს ამ პრობლემის მოსაგვარებლად. რადიო მსმენელია ხაზზე, საღამოშვიდობისა გისმენთ. გამარჯობა ბატონო ჩემო გისმენთ. ნამდვილად რომ დემოგრაფიული საკითხი მისაღებია, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ყველაფერი კონსტიტუციაში დეტალებში ვერ აისახება, მაგრამ კონსტიტუციაში უნდა ჩანდეს ეს და მე ეს კანონებით უნდა აისახოს და გამოხატულობა პოვოს ცალკეულ კანონებში და რაც თქო, აი მოწინააღმდეგეები არ გვეგულება ჩვენ საქართველოს, რომლებიც უპირისპირდება თქვა დემოგრაფიულ პოლიტიკას, მაგრამ აი გადავხედოთ ზოგიერთი არასათანადო ორგანიზაციის პროპაგანდაზე და მათ საქმიანობას, თუნდაც ეს გენდერული ამბები როა ქალთა და კაცთა ბალანსის დაცვა სამთავრობო ორგანიზაციაში და მათი შედეგებით ხო პირდაპირ საზიანოდ ურტყამენ დემოგრაფიულ პოლიტიკას და კიდე როდესაც ერთი აღნიშნეთ თქვენ რომ აი გავიზიაროთ რა უცხოელი ქვეყნების განმოცილება რაღაც შორს უნდა წავიდეთ გადავიცოთ ცოტა დროში უკან და ნახოთ საბჭოთა პერიოდში და ეპოქაში როგორც უნდა სახელმწიფო დემოგრაფიულ პოლიტიკაზე თქვა მაგალითად ეგ ცალკეული გადასახადები უშვილობაზე დახმარება მრავალშვილიან ოჯახებისადმი შემდეგ მაგალითად თქვა თანამდებობაზე დანიშვნის პერიოდში და საზღვარგარეთ დანიშნვის პერიოდში, როდესაც იცვალებდნენ ოჯახურ მდგომარეობაში, სულშვილიანი იყო თვალსა და აი ახალისება ხდებოდა იმ ადამიანებსა, რომლებიც უფრო ოჯახისადმი, ტრადიციებისადმი და იყვნენ მეტ დამოკიდებას იჩენდნენ და აი ესეთნაირად ხალისდებოდა უფრო მეტად და არ ესეთი ღონისძიების აღდგენა თუ მოხდებოდა ნაკლები, ესე იგი დრო დაეთმობა და საუბარს რომ ანტიდემოგრაფიული პოლიტიკის გატარებას, რომელსაც ახლა არასამთავრობო ვერ ჩავთ, მაგრამ აი თუნდაც გენდერული თუნდაც ბავშვთაუბრების დაცვა და სინამდვილეში ამ ბავშვთაუბრების დაცვაზე და ქალის უფლებების დაცვაში იმალება ანტიდემოგრაფიული პოლიტიკა და მათი მიზანი საითენ მიდის ამას ნაცვლად ჩანს და აი მას თუ მივაქცევით ყურადღებას და წყავა ხალისებით თქვა იმის დიდი მადლობა უკაცრავად იძულებული ვარ თქვენი აზრი ასე ვთქვათ მე მგონი გამოხატეთ სრულად გაგიყვანოთ ეთერიდან იმიტომ რომ რამდენიმე წუთი გაგვჭირდება გადაცემის დასრულებამდე ტრადიციულად ვიდრე ერთმანეთს დამშვიდობებით შეგახსენებთ რომ რადიო იმედი და სოციალური პლატფორმა ვიხილ-წერტილი-G ერთობლივ საქველმოქმედო კამპანიას ვახორციელებთ და ჩვენ ასე ვცდილობთ დავეხმაროთ ვისაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება ამ კვირაში ჩვენ 55 წლის ნინო ჭიღიტაშვილს ვეხმარებით მას ავთვისებიანი სიმსივნე აქვს და პოსტოპერაციული მკურნალობა ჭირდება რაც 1400 ლარი ღირს მის დასახმარებლად შეგიძლიათ დარეკოთ ტელეფონის შემდეგ ნომერზე 0917108082 ზარისღირებულება 1 ლარია ამ დამატებითი ინფორმაციისთვის ეწვიოთ ვებგვერდს ვიხილ-G კიდევ ერთი მსმენელია ხაზზე მას გავესაუბრებით და შემდეგ უკვე დავასრულებთ ეთერს საღამოშვიდობისა გამარჯობა ბატონო ძალიან მოკლედ აჩვენ როცა კეთილდღეობის ნიშნით სოფლიო რეიტინგებში ვართ უკვე 125 და დემოგრაფიულ საკითხში ბავშვების სიკვდილიანობაში ვართ პირველები კონტინენტზე რეგიონშიც და ჩვენ ვერ ვიზუალიზებთ იმას ანტიათეისტური სიტუაცია უკვე ჩვენ ვართ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის თილხვედრი ქვეყანა თავისთავად ხადი ეს უნდა დაფიქსირდეს იმიტომ რომ ყოველი ქართველისთვის ცუდი დამოკიდებულება ქრისტიანისაგან ეს არის იგივე რასაც ქრისტეს გაუკეთებდა ეს ეხება იმ მილიონერებს რომლებიც იუდასავით 30 ვერცხლის მოხვეწილიდან გადასული და სულ არ აინტერესებს საქართველოს მოსახლეობის აბორიგენი მოსახლეობის მდგომარეობა სახელმწიფოში 21 საუკუნეში როცა ეს პრობლემა მე-20 საუკუნეში ჩვენმა ათეისტმა წინაპრებმა გადაწყვიტეს ისე რომ ევროპელებმა გაიგეს სოციალური კეთილდღეობის და სოლიდარობის მაგალითი და ამერიკელებმა და თავისთავად ეს უნდა იყოს აუცილებლად შეტანილი როგორც ევროდემოკრატიული ხელებიდან გამომდინარე ასევე რელიგიური ვალდებულებიდან და აუცილებლობიდან გამომდინარე. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გავწყდებით, იმიტომ რომ ყველანი შესმულები ვართ
ევრო ინტეგრაციის, ევრო როგორც ითქვა, ვიზა ლიბერალიზაციის კონვეიერზე ხილულად თუ უხილავად გარდა ამ ჩარჩი პოლიტიკოსების და მილიონერების, რომლებიც ხონახონ GPS-ის ჩვენი განჭირვების და სოციალური უსამართლობის ხარჯზე. გასაგებია. დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ დაარეკეთ და თქვენი პოზიცია დააფიქსირეთ ამ საკითხზე. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, დღეს ჩვენ საუბრობთ დემოგრაფიის კონსტიტუციაში განსაზღვრებაზე, ამ ინიციატივით პარლამენტის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის კომიტეტის პირველი მოადგილე ბატონი დიმიტრი ხუნდაძე გამოვიდა. ურმეს მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ ვუსმენთ ერთმანეთს, გადაცემა ვუსმენთ ერთმანეთს ორშაბათს გავა უკვე პირდაპირ ეთერში და 17 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ისევ გექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ პირდაპირ ეთერში დაარეკოთ რადიო იმედის პირდაპირ ეთერში და გამოთქვათ ამა თუ იმ თემაზე თქვენი აზრი და დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია. მადლობთ დროებით. გაგვიზიარეთ, დაგვირეკეთ, მოგვიყევით 292 11 88 292 11 99. ვუსმენთ ერთმანეთს.